გამარჯობათ, მე ვარ თათია აფენის ნომერ 1-ი საჯარო სკოლის მოსწავლე. ჩვენ აფენში არ გვაქვს სივრცე, სადაც ახალგაზრდები შეძლებენ შეკრებას, აქტიობების დაგეგმას, კონცერტების, ტრენინგებისა და ღიაკავთილების ჩატარებას, ან ფილმების ყურებას. მე და ჩემს მეგობრებს გაგვიჩნდა იდეა, რომ სწორედ აქ, სკოლის ეზოში შეგვიძლია ახალგაზრდული მულტიფუნქციური ღია სივრცე. ეს სივრცე მოემსახურება არამხოლოდ ჩვენი სკოლის ახალგაზრდებს, არამედ ნებისმიერ ჩვენს თემში მცხოვრებ დაინტერესებულ ახალგაზრდას. გეგმის სისრულეში მოყვანისთვის ორბელიანი მეტის პლატფორმაზე დავიწყეთ თანხის შეგროვება, ეგრეთ წოდებული краудფანდინგის კამპანია. მოსწავლეების ინტერესების მიხედვით გადავნაწილდით საორგანიზაციო ჯგუფებში. მაგალითად, ჩემი ჯგუფის პასუხისმგებლობაა მაკულატურის შეგროვება და ჩაბარება. თვის ბოლოსთვის გვგებოთ 2 ტონაზე მეტი მაკულატურის ჩაბარებას და მიღებული თანხა სივრცის აშენებას მოხმარდება. მეორე ჯგუფს დაგეგმილი აქვს კონცერტი, სადაც ბილეთები, გამაგრილებელი სასმელები და ჰოთდოგები გაიყიდება. ამასთანავე დაგეგმილია ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა და ბუნებრივია ეს თანხა ჩვენს ბიუჯეტში შევა. გვაქვს მოლოდინი, რომ თქვენი აქტიური მონაწილეობით და მხარდაჭერით ჩვენ აუცილებლად შევძლებთ ამ სივრცის აშენებას. ამისათვის კი აუცილებელია შეხვდეთ ორბელიანი მეტის პლატფორმაზე და ჩაგვირიცხოთ თუნდაც 1 ლარი ჩვენი იდეის მხარდაჭერისათვის.